მეათე საარჩევნო უბანზე, რომელიც ვალეში მდებარეობს, დარღვევა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტმა დააფიქსირა. ნიკოლოზ ხიზაძის თქმით, აქ ერთ-ერთ კაბინაში გამოკრულ საპრეზიდენტო კანდიდატთა სიაზე ნომერი 51 იყო შემოხაზული. გარდა ამისა, ხიზაძე ქართული ოცნების მხრიდან სხვა საარჩევნო დარღვევებზეც საუბრობს. მისი მტკიცებით, კოალიციის მხარდამჭერების საკუთარი არჩევანის დაფიქსირების შემდეგ უბნის მიმდებარე ტერიტორიაზე იკრიბებიან და ამ მრჩეველთან აგიტაციას ეწევიან. ნომერ 10 საარჩევნო უბანზე დარღვევა აღმოჩნდა საარჩევნო კაბინებში, სადაც გამოკრული იყო პრეზიდენტების კანდიდატობის სია და შემოხაზული იყო ნომერი 51. პირადად ჩემი დაფიქსირებული არის აქ გაკრული იყო მარგველაშვილისა და ბურჯანაძის პლაკატები. გარდა ამისა, ხმის მიცემის შემდეგ ოცნების აგიტატორი თინათინ გოზალიშვილი დგას და აგერიქით კიდე ეკატერინე ნიჟარაძე დგანა და მოსახლეობის აგიტაციას ეწევიან მას შემდეგ, რაც მათ მისცეს ხმა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთა ბრალდებებს უარყოფენ კოალიციის აქტივისტები. ეკა ხითარიშვილი და თინა გოზალიშვილი მეცხრიარხთან საუბრისას ირწმუნებიან, რომ მსგავსი ფაქტი არ დაფიქსირებულა. რაც შეეხება პრეზიდენტობის კანდიდატთა სიას, კომისიის წევრის თქმით, ფაქტი სპეციალურად იყო მოწყობილი. შემეკითხა უბრალოდ და უპასუხე, ხო, მე არაფერს აგიტაციას არ ვატარე. არა, როგორ გეკადრებათ? მე არაფერს რა აგიტაცია ჩავატარე მაგალითად? ეს წუთია მოვედი მე. აბა დამიპირისპირეთ, რომელმა თქვა რომ ვეწევი აგიტაციას და თვითონ მაშინ მე თვითონ ეწევ აგიტაციას, თორე საგიტაციო ჩვენ არაფერი არ ჭირს, ჩემო კარგო. ვემსახურებით მთავრობას. არავითარი დარღვევა არ იყო ჩემი აზრით, იმიტომ რომ როდესაც საოლქოდან წამოვიღე მე ფაილში ჩადებული ფურცლები, რომელიც კაბინაში უნდა იყოს გაკრული, მითითებული იყო მათსავე მიერ, გავაკეთე კაბინაში და მე ალბათ სავარაუდოდ ვფიქრობ ასე რომ შევიდა საოლქოს წარმომადგენელი მაინდამაინც შუა კაბინაში და გამოვიდა, მივიდა და ელაპარაკა ისევ თავიანთ წარმომადგენელს და მერე აღმოჩნდა დარღვევა. ვალეში დარღვევის შესასწავლად 37 ახალციხის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე იმყოფებოდა. მისი თქმით, ამ დროისთვის კაბინიდან პრეზიდენტობის კანდიდატთა სია შემოხაზული 51 ნომრით ჩამოხსნილია. თიაგავაშელი აცხადებს, რომ დარღვევის შესახებ ინფორმაცია ცენტრალურ საარჩევნო კომისიას გადაეგზავნება. შემოვიდა ინფორმაცია, რომ იყოს აგიტაციო მასალა გაკრული, დავრეკე უბნის თავმჯდომარემ გამცა პასუხი, რომ არაფერი არ არის გაკრულიო. რაც შეეხება კაბინაში გაკრულ კანდიდატების სიას, ისიც აღმოფხვრილია ადგილზე. ვალეს მეათე უბანზე კიდევ ერთი დარღვევა 26 ოქტომბერს დაფიქსირდა. აქ საარჩევნო უბნის შესასვლელში ნინო ბურჯანაძისა და გიორგი მარგველაშვილის პლაკატები იყო გაკრული. ამ დროისთვის ყველა ხარვეზი გამოსორებულია.